Nali. Nali Bendi, ese. Da, ძალიან შესანიშნავი მუსიკოსები. არ მოგვიდგინე თუ შეიძლება. ძალიან მაღალი დონის შემსრულებლები, დახვეწილი ტრადიციის მატარებელები. კი და ისტორიის მქონეც, იმიტომ რომ ყოველი მათგანი ცალკე თავის დროზე ძალიან წარმატებული და კარგი ჯგუფის წევრები იყვნენ და ძალიან მიხარია და ვინ არა თქვენ თუ იზამთ ამ საქმეს და სულ ვამბობ რომ ძალიან დიდია თქვენ არ გიყვართ არც ხება არაფერი მაგრამ ძალიან დიდი წვლილი გაქვთ საერთოდ იმაში რომ ამდენი ახალი ბენდი დიდი მადლობა არსებობს და ეს იყო ჩემ თვალწინდა ამიტომ არავის მონახოს მე არ იმავშ მე ჩემი თვალით მაგ ნანახი საიდან იწყებოდა თქვენი ალტერვიჟენი რითი იწყებოდა და მე ფიქრობდი რომ ესენი გიჟები არიან აი რანაირად მოაბავენ ხა ამას და სხვანაირად სხვანაირად ვერაფერს ვერ აკეთებ და ის პირველი დღეები და მერე წამოვიდა და წამოვიდა თაობა თაობა რომელიც რაც მთავარია როგორც პროფესიონალები ისე ყალიბდებიან იმიტომ რომ აქვთ კონტაქტი უცხოელებთან იმიტომ რომ ყოველი თქვენი ფესტივალი არის მათთვის გარდა იმისა რომ გამოდიან Nu, master class-ats. Ძალიან სასიამოვნოა ეს. Da, მithumetes თქვენ დიდი დღეგელით ახლა და ხო, დღევანდელი დღე პირველ რიგში დიდი მადლობა უთხრა ნალი ბენს, იმიტომ ახლა განსაკუთრებული ჟღერადობის ბენდი და დღევანდელობას ორი სიტყვით ვიტყვი, ახლა არ მინდა რომ რამე გამომჩეს პირველ რიგში. დღეს აქვს ანდრეი მაკარევიჩის ლაივი გვაქვს ფილარმონიაში. წარმოგენი გახლავთ ამ პროექტის ნიკოლა და სპონსორი ალიანს პალასი ძალიან სასიამოვნოა და ჩვენი პროექტები დარბაზის პროექტები და ფესტივალზეც ყოველთვის სხვადასხვა მუსიკა ჟღერს ხოლმე და დღეს აი ეს შესანიშნავი ბენდი ზუსტად აი ჟღერადობით იქნება რომელიც ძალიან გვიყვარს და ბევრ რაღაცას გვახსენებს თან ერთებოთ თქვა ისიც რომ ყველა ბექსტეიჯზე რო ვიყავით ეგრეთ წოდებულზე დღეს ჯორჯ მარტინი და დატოვა. ხო. გარდაიცვალა. ჩვენი ბაბუა, ასე ვთქვათ, ჩვენი ბაბუა მოგვიკვდა, ესე შევაფასეთ ყველა. ის არის ის ეს. აი ჟღერადობა რას ხო? პროდიუსერი. პროდიუსერი ნამდვილად იყო. მთელი ეპოქის შემქმნელი პრინციპში. ხო, დღეს ისეთი დღეა, მუსიკალური, ანუ დღეს ლაივია, დღეს მოვისმენთ ამ შესანიშნავ მუსიკას, ერთი ხავდა ერთი თავისივეში იქნება ნალიბენს თვითონ იტყვიან თავისი სიმღერა და აი ჟღერადობაზე მივხვდებით ხა ამის მოყოლა მუსიკის მოყოლა თულია ჩვენ მეც მოსმენთ და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რაღაც მუსიკალურად ჟანრობრივად იყოს თქვა იქნება ეს თქვა დარბაზში თუ იქნება ფესტივალზე სხვადასხვა მუსიკა სხვადასხვანაირი ჟანრის მუსიკა ჟღერდეს და არა გოგშე თავარი იყოს პერფორმანს თავარი არტისტები ხარჯებები რა კონდეთ რაღაც დრავი და რა თქმა უნდა ხარისხი. და ჩემთვის კიდე მთავარია რომ ყოველ წელს იყო თქვენი ფესტივალი. ო, რა თქმა უნდა, უპრობლემო და მას არაფერი არ ემუქრებოდეს. ისიც რა არის? აი ესეთი რაღაცა, ეს დამოკიდებულია მთავარი ამბავია რომ ჩვენ ბევრ ამეზე, მაგრამ მთავარია ისევ და ისევ ჩვენი გუნდის რომელიც მუშაობს ამ ფესტივალზე, რომელიც ესე რბილად არასდროს არ მიდის, არის ბევრი რაღაცა რაც უნდა გასწორდეს თქვენ უნდა წავიდეთ, მაგრამ ჩვენ ამ გაზაფხულზე ახალი ამბებით დაბრუნდებით და ამაზე ვილაპარაკებთ. დღეს მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. ძალიან კარგი, მაშინ მოხოთ ახა. როგორც კი გექნება ეს? ჩვენ დაბრუნდებით. ჩვენ დაბრუნდებით, ეჭვიც არ მეპარება მაგაში და ამას ყველაფერს ვიტყვით, როდესაც თქვენ სიახლეები გექნება და კარგი სიახლეები და ეჭვი არ მეპარება, რომ ეს იქნება საქმიანი და გასახარებელი. ერთი რაც მინდა დავამატო არის ის რომ დღეს 8-ზე გაიღება კარები ფილარმონი ცხრის ნახევარზე დადგება ანდრეი მაკაროვიჩი თავის ბენდთან ერთად ძველ ესეთ ყველასთვის ცნობილ და საყოველო სიმღერებს შეასრულებს და ახალ რაღაცას ვისაც ჯერ კიდევ არ გადაუწყვეტია შეუძლია ფილარმონიაში ეგ ძალიან კარგი ძალიან კარგი არა არა რო ჩამოსულიყო აქ იქნებოდა ჩვენთან და აუცილებლად აქ უბრალოდ ფენების გამო ეს და იცი რა ომის დროს ჩამოვიდა ეგ სამოქალაქო ომის დროს თბილისში აბდულოვთან ერთად და ერთი ღამე იყო ჩვენთან სახში და აი მაშინ ესე პირადად გავიცანი და ძალიან ესეთი პოლიტიკურად სწორი ადამიანი. ხელი ცხოვრება მოდის აი
საღი აზროვნებით. Ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი. რუსული სცენი და იმ ადამიანებმა, რომელთაც შექმნეს ეს მუსიკალური, ასე ვთქვათ, ამინდი, ეს იურა შევჩუკი, ანდრეი მაკარევიჩი, ბორის გრებენშიკოვი, ყველა იყვნენ ჩვენი სტუმრები, ვთქვათ, ფესტივალზე, ვთქვათ, ფესტივალებზე, რაც კონცერტებზე. მთავარი აქ მუსიკის მიღმა არსებობს რაღაცები, რისი არ გათვალისწინებას. ეს ადამიანური რაღაცა არ შეიძლება. Убралот рагацазе კონდეს ლაპარაკი, როდესაც როგორ გითხრათ, ისეთ პრინციპულ და ისეთ ღირებულებებს თუ ესე წინააღმდეგება, იქ არანაირი მუსიკალური და იმაზე კალაპარაკის გაგზელება აღარ შეიძლება. არა, ოკუპაციის წინააღმდეგი ხალხია პირდაპირ. აი, ბევრი ამარტია და ხობები მაგ თემაზე ლაპარაკობს. თავისუფლების, აი, არ ვიცი, ისეთ ხარისხში ყავს აყვანილი ეს თავისუფლება იმ ქვეყანაში, სადაც ეს ყველაზე მძიმედ არის. და ხო გეუბნები, სამოქალაქო ომის დროს ჩამოვიდა და ქართველებს დაუდგა გვერდში. იმედია, რომ ესე გაგრძელდება და ისინი მოახერხებენ, ასე ვთქვათ, იმ ძალიან რთული ვითარების, რომელიც არის იქ, ამის გადატანას და იმ ენერგიის გაცემას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმ ხალხისთვის, ვინც იქ ცხოვრობს და ანუ აი, მე თავისუფლებაზე ვსაუბრობთ. ახლა აი, თავისუფლების საუბარს რომ ბეჭედი დავასვათ, ყველა ძლიერი ალბათ მუსიკალური და პირველს რა შეასრულებთ? აი, თქვენივე კომპოზიცია? A long way from home. ძალიან კარგი სიმღერა. Saw another day slips by. Didn't care much for me. Yesterday and all the day before, nothing but a hazy memory. Step outside into this breeze, takes me to a different place. Fan of fear fills up my senses. Close my eyes and see your face. I've spent too much time a long way from home, but the situation and it's drawing near. This winding road is getting shorter by the minute. I'm coming home to you, my dear. I walk this so familiar street. For the day was over me, I close my eyes and disappear. Saw another day slip by. Didn't care much for me. Maybe tomorrow I'll be fine. Maybe I'll be where I should be. I've spent too much time a long way from home, but the situation and it's drawing near. This winding road is getting shorter by the minute. I'm coming home to you, my dear. I've spent too much time a long way from home, but the situation and it's drawing near. Swarming road is getting shorter by the minute. I'm coming home to you, my dear. I'm coming home to you, my dear. I'm coming home to you, my dear. Bravo, bravo, bravo. Da, you are gatsi with the scene, როგორც იძახიან, გადავიდეთ მეორე კომპოზიციაზე. Ეს ჩვენი ბავშვი. რომელსაც წარდგენაც არ ჭირდება. Raindrops keep falling on my head. They're just like a guy who needed to be for his bed. Nothing seems to fit. Those raindrops keep falling on my head. They keep falling
so I just did me some talking to the sun. And I said I didn't mind the way he got things done. Sleeping on the job, though. Raindrops keep falling on my head, they keep falling. But there's one thing I know. Soon be turning red. Crying's not for me, 'cause I'm never gonna stop the rain by complaining, because I'm free. Nothing's worrying me, because I'm free. Nothing's worrying me. Ისეთი დიდი მადლობა, ისეთი დიდი მადლობა, რომ არ ვიცი. სამყაროში გადაგვიყვანეთ ამ სრულიად გიჟური მდგომარეობიდან და ბედნიერი ვარ მე პირადად, რომ ასეთები ხართ. Და დიდი ხანია და ჩვენ კურს აკლია ეს ყველაფერი და მე თხოვნით მოგმართავ ორივეს. Როგორც კი რამე იქნება საინტერესო, თქვენ იცით მე როგორ ძებნის რეჟიმში ვარ მთელი ცხოვრება, მირეკავთ მეუბნებით, მატყობინებთ, ისევე როგორც ახალგაზრდები ძალიან გვაინტერესებს და ორი სიტყვით მითხარი, რა ხდება დღეს ბენდების ბაზარზე, შეიძლება ესე იყოს. ჩვენ მთელი ანუ ერთი 7 წელია უკვე გვაქვს ეს პროექტი, რა ნიუკამერებს ვეძახთ, მაგრამ რეალურად ეს არის ახალი მუსიკალური პროექტები, სასაც ჩვენ იმ ხავარი. შენ რო ესე ათავსებ. Ამ ჩვენ ვცდილობთ რომ იმ წლის რაღაც ახალი პროექტები მოვისმინოთ და ეს მოვახვედოთ ფესტივალზე, ამ თავარ სცენაზე ეს დიდ სახელებთან ერთად მოხდნენ ბენდები. ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი. მთავარი ის არის, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში სულ მაგას ვიძახით და ეს გვაძლევთ რაღაც სტიმულს, იზრდება ხარისხი და ეს დინამიკა არის უკეთესობისკენ, იმიტომ ჩვენ აი შარშან რამოდენიმე ბენდი და არ მინდა ვიღაცებს გამოყო, მაგრამ მაგალითად ხო, მესმის ძალიან კარგად. იყო ერთი ბენდი, არ უნდა ვთქვა რატო არ ხო, რატო არ აი მახსოვს ბექფორმერი, ეგეთ მოვიდნენ ან შოუკეისზე და უცებ ტიპებმა ის დღეს დაუკრეს, რომ აი დეტროიტშიც ვერ მოისმენ ისეთი. აი იმდენად კარგად შესრულებული, ძალიან ძალიან ბევრი რაღაც. ყოველწლიურად ეს ხდება და რა თქმა უნდა ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად რომ ეს მოხდეს, ასე ვთქვათ, ახალი პროექტების სადღაც წარმოჩენა და გვჭირდება სცენა, აი საკლუბო სცენა მაგალითად, ეს ჟღერს ბენდი. ან რაღაცა ისეთი სცენები, სადაც ეს ადამიანები, ასე ვთქვათ, ამ თავის ახალ იდეებს ამ სპენელებს მიაწოდებენ. გარდა ფესტივალის, ფესტივალი წელიწადში ერთხელ არის და გინდა უბრალოდ რომ დახვიდე და ვთქვათ მოისმინო და იყრება ჩვენთან სხვადასხვა ჟანრის, სრულიად სხვადასხვა ჟანრის თანამედროვე მუსიკა, სხვადასხვა ჟანრი. აკუსტიკური იქნება, ელექტრონული იქნება, მძიმე, ნახევრად მძიმე ხარ, ჟანრებს არ ჩამოთ, ძალიან მძიმე და ასე შემდეგ. მთელი ის არის, რომ ეს მუსიკოსები და ამ მუსიკოსებს აქვთ საშუალება ერთმანეთი გაიცნონ, ხო, ურთიერთონ ერთმანეთს, თქვათ, ახალი იდეები წამოიღონ ერთმანეთისგან, უბრალოდ ახალი პროექტები ერთად შენ მოკლედ ოპტიმისტურად ხარ ამისადმი განწყობილი. მე მაგალითად ცოტა პესიმიზმი მაქვს, იმიტომ რომ რაც შეეხება სავოკალო აი ჟანრს, საესტრადოს, ძალიან მაშინებს ერთფეროვნება. კი არა და ტენდენცია პირი გავაღე, ვიყვირე, ვიხავლე და თუ როკია აუცილებლად ვიხავლე, აუცილებლად აქედან წამოსული, მე როგორც ვოკალ ის ნუ არ ვიცი სპეციალისტი,
ასე ვერაფერს ვერ მომაბა, იმიტომ რომ წუთში უნდა გეტაკონრო და გითხრან რომ არ ხარ არაფრის სპეციალისტი. ყველა ადამიანს თავისი აზრის გამოცხადება ხო აქვს? როგორც აზრის არის ეს მაშინები. არის ხოლმე ეს მომენტი რომ აქ არ არის მარტო ვოკალისტებზე, როდესაც ბენდი ან რაღაც პროექტი ისმენ და უცებ არის სიმღერა რაღაც რომ ეგრევე მიხვდები რომ ეს არ შეიძლება უბრალოდ ესე ხდებოდეს. იყო რაღაცა ტრეკები, რომელიც სრულიად დაუვიწყარია. ანუ ეს ხდება აქ და იცი რომ აი ეს სადღაც ამავე ქალაქში ვიღაც ბიჭები, გოგოები თუ არ ვიცი, რაღაცა შემადგენლობა ამას აკეთებს. და რა ვიცი, ხა ყველაფერი იდეალურად არ არის, რა თქმა უნდა, ხა არ არის იდეალურად. ამ YouTube-მა, ინტერნეტ YouTube-მა საერთოდ ბევრი კარგი გააკეთა. მაგრამ კიდევ მე ერთი ცუდი რა გააკეთა, იცი? დაკლიკავ და ზუსტად იმის კოპირება მიდის. ვოკალურადაც. ხო, თვითყოფადობას ვერსად ვერ ისწავლი, არავინ არავის არ ასწავლის. ძალიან ბევრი მუსიკოსია მსოფლიოში და ჩვენ რაღაც აი ამ ინტერნეტ ეპოქაში ვერთიანდებით მათ, ხო, არ ეგ არის. ეს არ არის მარტო საქართველოს პრობლემა. ის რომ რაღაც თვითყოფადობა აღმოაჩინე და ამ კუთხით არ შეიძლება. ხო, არის რაღაცებს სად რასაც არის სწავლება, ეხლა ჩემზე კარგად არის სწავლება, ანუ ადამიანი გება სცენაზე და მისგან მოდის, შეიძლება მას არ კონდეს რაღაცა 63 ოქტავა. არა, სულ არ არის საჭირო დავიგი კონდეს. არა, არ აქ ლაპარაკი ემაზე რომ გება არტისტის სცენაზე და იქიდან მოდის ისეთი რამ, რაც მეშინია რომ ეს მოდის არ დავკარგოთ ნელ-ნელა. აი ამას ეძებენ ბიჭები ყოველთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვარჩევთ ჯგუფებს, ქავერ ჯგუფებს, ასე ვთქვათ რა, იმიტომ რომ ეს ცალკე მიმართულება ჩვენ გვაინტერესებს ავტორები, შემსრულებლები. ის ინდივიდუალური რაღაც, აი რაღაცა ახალი რაც აქვს. ორივე ერთს ვეძებთ. თუმცა ხა ქავერს აუცილებელ პირობად ვდებთ, რომ ერთი ქავერი მაინც უნდა გამოაგზავნოს, იმიტომ რომ აი ქავერის შემთხვევაში ჩანს და უშოთ როგორ ფიქრობს, რამდენად ასრულებს და ასე შემდეგ, ხო. როგორ აკეთებს სხვა რამე. აი უკვე აღმოჩენილი გემოვნება ჩანს. აღმოჩენილი ბენდები უკვე რამდენად ახერხებენ მონაწილეობას კვლავ და უშოთ უკვე როგორც საცნობი ბენდები ფესტივალზე, ჩვენ ფესტივალზე. კი, ანუ აი თქვათ 2000 თუ არ დაიშალა მეორე წელს. აი ეს არის როგორი გაგრძელება. ჩვენთან ყველგან არის ერთი და იგივე პრობლემა. მუსიკალურ პროექტებში, ფესტივალებში, ეს მერე რომ არ გაქრენდა, აღარ არსებობს არაფერი. აი მომელიცი სიხარული აღმოჩენილი. მუსიკოსებსაც გკითხოთ რა პრობლემებია, აგერ ხედავ მიკროფონი არ მაქვს. აი ლევანი მაგალითად. რუჩნიკი. აი მიკროფონში. გთხო. პრობლემებია რა, რეალური, ანუ თავსაკუთარი თავის რეალიზაციას ვერ ვახდენთ. ეს ფაქტიურად შეიძლება ითქვას. რაღაც ვაკეთებთ ანდერგრაუნდში, შეიძლება ასე ითქვას, ვიწერთ გვაქვს ალბომები, თუმცა აი ამის რეალიზაცია ვერ ხდება. ანუ იმის მიღწევა ამას ჭირდება ბევრი რაღაც ფაქტორზეა დამოკიდებული ახლა ეს. რასაც მიაღწიეთ, ეგეც ძალიან დიდ შრომასთან და ბევრი მწვალებასთან იყო დაკავშირებული. ბევრი წლებია უკვე რაც ერთად ვართ და პრაქტიკა გვაქვს ცოცხალი შესრულების რა, ასე ვთქვათ. და რაც ყველაზე მთავარია, ფენომენალური გემოვნება აქვს მუსიკაში. ხო, თუმცა ალბომები აქვს. და ძალიან ინდივიდუალურია, კონკრეტულად ლევანი. ისე დროს დავიბადეთ. განსაკუთრებით, ხო, აი აქ არის ჩვენი დამსახურება. ეგ მომენტი, როდესაც ადამიანი თქვა რაღაც ღერის კინოთ ქავერ იყოს და ხო, ნუ იმ წუთში ვეხდები, იმ წუთში რასთან გაქვს საქმე. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ყოველთვის ვარ. ერთ რაღაცას დავამატებ თუ შეიძლება. ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან ჩქარა ვიტყვი, ანუ დღეს აი ნაძე სავჩენკოზე მინდა თქვა, აი დავთავდეს. აი ის რომ თავისუფლებაზე ხლაპარაკი, ყველაზე დიდი ღირებულება არის თავისუფლება და მუსიკა თავისუფლების გარეშე არ არსებობს, ამიტომ მუსიკა თავისუფლებს. მე დღევანდელი დღე პასუხობ. კიდევ რაღაცნაირად ანუ ყველა იმ ადამიანს რომელიც მარტო დგას რაღაც და ხარს უჭერ თავიდან ბო. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ. მიხარია. მადლობა ბენს. ხალამდე გემჩდებით. ხალ ხუთშაბათია, გოგოური დღე უნდა იყოს. მე არა ვარ ხო არ გეშკული.